დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ის ვიდეოს და მოკლედ დღეს ავაშენებთ რაღაცეებს და რამე რომე მოიცა, კამერას გავასწორებ. ვახ, ფუ, გამოვიდი შემთხვევით. ეს ჩემი ამხანაგის შექმნილი მეპებია, კარგი. ეს არის ჩემი მეპი, გამოვიდი აი ობსიდიანებში და აი ეს უნდა ესე იყოს თუ ესე იყოს. კარგი იყოს ჩვეულებრივად. ესე და იქ რა ყრია? ეს რა არის? ხო მართლა, ანუ რაღაცეები მაქვს. ესენი რა არის? ნახშირი. მოიცა, ამ ნახშირს ჩემი ძმა ტელევიზორს უყურებს. ამ ნახშირს, აი ხო, აი ეს მაქვს დაკრაფტული, ძალიან მაგარია. იმედი, what? ეს საიდან მაქვს? ზრზე არ ვარ. რა მიღია? კაი, მოდი ნახშირებს ავიღებ ახლა. რომ ნათურები დავკრაფტო, თორე ისედაც ცოტა მაქვს, ვაფშე ნათურები არ მაქვს. საძულებს ვიშოვე, ნახშირები აქ. ანუ სადაც და მარე სპავნა, იქ იყო ქევი, მაგრამ მარტო იქ მოჩანდა, ანუ ღამეში, ხო? ანუ ვერ შევხედე, ანუ ამ ნახშირებს ვერ შევხედე და თუ იყო, არ ვიცი, ანუ პროსტო ვერ შევხედე. და მაგიტო ვერ ვნახე და არ მქონდა და აი აქ ესენი ვინ დაყარა? არ ვიცი. მოდი ჩავიცმევ. ჩემი სკინი შემოფასეთ მეგობრებო. ჩემი აზრით ძალიან მაგარი სკინია, ესენი შევდოთ აქ. კარგი, მოდი ახლა წავიდეთ, მოიცადე, ხო, აქ წავიდეთ და რამე კარგ ადგილს ვიპოვი, რომ შევაფაროთ დავი. ასე, მოიცა სწრაფად წავალ, აი ესე. აუ, ხელი მაგრა მოუჩანს ჩემ კაცს. აი მე წამოვედი სადღაც იქიდან ერთი მოიცა, აქ ნახშირი ხო არა, სად? აქეთ რა უნდა ნახშირს? მოიცა, მოდი აქ. არ სამწუხაროდ ნახშირი არ არის. ბლოკები რა გვაქვს? ოკეი, ეს გოლდი საიდან? ოკეი, მოდი ახლა ჩვენ ანუ მე ავიღებ იმას, რა ქვია? აუ, crafting table-ი უნდა დავკრაფტო. მაგარია. Crafting table-იც არ მაქვს. აი ეს, ეს რა არის? აა, ნახშირით მეშვეობით არ გინდა ბრატ, მადლობა. ოკეი, კარგი, ანუ ის მინდა რომ დავკრაფტო, ანუ გამოსაწვავი, სად რკინები უნდა თუ არ ვცდები. კაი, მოიცა, წავალ, ფაქ, ორივე რატო დავდგი? კაი, ეს ავიღოთ, ეს იყოს. კაი, მოიცა და ესენი ჩავალაგოთ ახლა და აი წერაქვე მინდა. წავედით რკინებზე, რომ შემდეგ დავკრაფტოთ ისა რა ქვია. ანუ გამოსაწვავი. და იმ გოლდებს გამოვწვავ თუ რაცა ის გოლდებია მე მგონი. ესენი იმას ვქნათ, მოვტეხვათ რამდენი რკინა უნდა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ბევრს მოვტეხავ რა. კარგი მგონი უნდა იყოს. კარგი, ავ აქ. ჩემი ძმა ტელევიზორს უყურებს. იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. აჰა, აი ეს გვინდოდა ზუსტად. კარგი, ახლა ეს ხო გამოვწვით, კი, აუ მქონია მე მგონი. მქონია და კიდე მოვსქე. კაი, დავდგათ ახლა და აჰა, გოლდს ვწვავთ. აჰა. გოლდებს ვწვავთ, მაგარი. რა გვაქვს? აა, იმ ხეს დავხარჯავ წინ. რატო დავხარჯო? ამ ხეს დავწვავ. წესით უნდა იყოს. აუ, რა მალე იხარჯება. ეს ხე მიდი რა იყავ. არ ყოფნის სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს რა პრობლემაა. ახლა ხე ჩავდგათ, დავამატოთ ორი ხეც. ჯერ აჰა, წაიღო ერთი ხე, გამოვწვით, ახლა ჩავამატოთ უცებ კიდევ გოლდი. რა აიყო, რამდენი გოლდი მაქვს? რამდენი გოლდი ავიღე უკვე არც ვიცი. ვახ, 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 ჩემი. აუ, კაი, არ მიმიქცევია ყურადღება. ეს ჩასადები 64 მაქვს. ოკეი. კარგი, ახლა ვნახოთ რამდენი გოლდი გვაქვს. 4 გოლდი გვაქვს. მშვენიერი, შემდეგ 88 ხო არის? მოდი უნდა გაკპარსო. სადაა საპარსო? ვინც არის ცით საპარსავი ანუ იკრაფტება სამი ის, არა ორი ის უნდა, რა ქვია, ანუ რკინა უნდა ორი ცალი. ვა, წიწილები. მაგარია. წიწილების გროვა. ოხ. აქ რა ქვია, მაინც მიფუჭდება და რა აზრი აქვს? ხელით მოგიტეხი და წერაქვით მაინც ორივე ერთად უნდა. კარგი, ამგე შევინახავ ყველაფერს. ეს რა არის? ეს რა არის? What? მოიცა აქ. ეს რა არის? ეს რა არის გოლდებით აშენება? მოდი აქ. მოდი აქ. ვერც ერთი ვერ დავტოვე. მაინც ხმალი სადაა? ხმალი ბიჭო. ხმალი სადაა? რატომ მქონდა? აგერ ხმალი. მოდი აბა. მოდი აბა. მოდი აბა. კაი, ერთი ხორცი გვაქვს, ის სხვა სად წავიდა? აგერ ბრატ სხვა გაუმარჯოს. ორ დარტყმაში აუ მარტო კუბიკი მომცა. კუბიკი რაც მინდოდა. აი, ეს რა არის, ბრატ? ეს რა არის? ჰა? გოლდებით აშენებული სახლია ჰაერში? ნახეთ მეგობრებო, ჰაერშია. რამდენი გოლდი? ვახ, კრიპერი შენი არ დაანგრიოთ მანდ. აქ აუ, წყალში ჩავარდი. ფაკ, დროზე ადი. ვახ, კრიპერებო, აქ მოდით. კაი, იყავით მანდ. არა, საჭირო აქ თუ მოხვალთ. აი, ეს რა არის? კიბეებიც ავიდეთ. არ ვიცი, პირველად ვნახე ესეთი რამე. ფაკ, რაღაც მოვტეხე მე მგონი. არ მომტეხი, ფაკ. აი, მაიცა. რა მოხდა? ეს რა არის? პირველად ვნახე. თუ გინახიათ ესეთი რამე მაინკრაფტში, ა? შიგნით ზომბი და კრიპერია და სკელეტონი. აუ. მოიცა და ეს რანაირად? მოიცა რა გავაღო ბიჭო. აუ, კაი რა, რატო გამაღებინე? მოიცა ეს გოლდების არ ვიცი, გოლდების სახლი ვნახე. მოიცადე ქვევით ჩავიდე ორ წამ, რა ხდება აქ? ბიჭო, ბიჭო, წინ მიდი. ახ, კინაღამ ჩავარდი? ახ, ბიჭო, რა ეფშვება ჩემი კაცი? ცოტა არ იყოს ცუდია. მოიცა მეგობრებო, ორ წამ დამშვიდები. კარგი მეგობრებო, ამოვედი, ქვევით ჩავედი, ამოვედი და ანუ ის კრიპერი, ზომბი და სკელეტონი აღარ არის. დავაპაუზე, ანუ ორ წამ ქვევით ჩავედი. აი, გოლდების ისა ხო არ მიღადავებ, აი გოლდი. რამდენი გოლდია? აუ, ორ წამ ცოტა დაუწიე რა. იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის და ნახეთ, ყველგან სანთლებია, ვა, რო გინია. მეც ცოტა ხანში დავიძინებ. ჯერ დილა. რა ხდება ბიჭო? აი სკელეტონი რომ მოკვალე დამიგდო ეს. მოიცადე, კრაფტინგ თეიბლს დავდგამ აბა რას რაიმე ის დაკრაფტვა თუ შემიძლია აი ლოგინის გვერდზე დავდგა. კრაფტინგ თეიბლი სადა აი აქ არის. აქ დავდგათ. ანუ რამის დაკრაფტვა არ შემიძლია? გოლდის, გოლდი. ხო არ მიღადავებ. აუ გოლდის ხმალი მალე ტყდებაო. ესე ამბობენ და ამიტომ არ მინდა. აუ ხო მე ახლა უნდა დავკრაფტო ეს სანთლები. რაც შეიძლება ბევრი. სანთლები მინდა. გოლდი ბრატ. აა ეს ვიცი. მერე გოლდი უნდა გამოწო ამით. ანუ ამას რო დაკრაფტავ, მერე ამითინ ისევე გოლდი იწובה და ანუ ეს რატო უნდა დაკრაფტო? აი ესე ვარ, ამ ჩაჩოს დავკრაფტავ და ჯოხები მინდა. და კიდევ ამას დავკრაფტავ. კარგი, ერთი ჯოხი ავიღოთ და ეს დავკრაფტო? კარგი, არ მინდა. ახლა ჯოხები დამვარდნია. ჯოხები დავიდო. აი რატომღაც არ მაძლევს? აუ გამევსო ყველაფერი. მოიცადე. სკივრ. სკივრში რამე უნდა იყოს. მოიცა აქ სანთლებს მოვტეხავ. არ არის მოდიდი რა. შემთხვევით დავდგე, ანუ აქ დავდგამ სკივრს, ამ სახლს დავიტოვებ რა. 64 მაქვს. აი აქ ორ იმას დავდგამ. აქ ჩავაწყობ რაც არ მჭირდება რა. ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ესენი არ მინდა, ესენი არ მინდა, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ესენი არ მინდა. აუ ეს გოლდები 60 მაქვს ხო? ეს რკინის ის ქაფჩა არ მინდა. ეს გადავიტანოთ დროზე, ეს გადავიდეს. აუ დაუწიე რა. ცოტა დაუწიე რა, ორ წამ ვიდეოს ვიღებ. ესენი გადავიტანოთ ყველაფერი. მოიცადე, გადადი ახლა. გადავიტანოთ ესენი, ესე, ეს 64 კიბე მაქვს, 64 ეს მაქვს. როდის ავიღე აზრზეა, რომ 64 ეს მაქვს. როდის დავკრაფტი ამდენი? ეს რა არის, არ ვიცი. კაი, ყველაფერი ჩავალაგეთ, ოკეი. მოიცა აქ სანთლები იყო სადღაც, კიდე სანთელი იყო. კაი, ამას ჩავაწობ ისე. აი ეს, კაი. ახლა აქ ჯოხები ავიღოთ. ეს აა აქ. ჯანდაბა არაფერი არ გვაქვს, ყველაფერი იქ ჩავდება. კარგი, ამას შევინახავ ესე. კარგი, მოდი ვნახოთ რა იქნება ამაში აქ. ესენი გვაცვია ხო, იქ ვიპოვეთ. რა შეიძლება იყოს? კარგი, მოდი 3, 2, 1 და გავხსნათ. რა? შანსი არა. დროზე მომე ბრატ. არა, რატო ავიღებ? ამ სახლს ვიტოვებ. რამდენია? ყველა გოლდია ჩემი. მაინც ამ 64. ჩემი ეს რა ვნახე? წავედი ბრატ, დავკრაფტო. ეს რა არის ბრატ, რა ხდება? ანუ ამით აი ამას რაები უნდა? აუ ამას დაიმონდის ბლოკები უნდა. არა, მადლობა ჩემო ძმაო. კაი, ახლა ჩვენ ამ დაიმონდით გვინდოდა დაიმონდის ხმალი, კიდევ გვინდა ეს, აუ ჯოხები აღარა მაქვს. ჯოხები მინდა, კაი, ამ დანარჩენ შევინახო. მაგარია. ეს რა ვნახე? ადგილი აღარ არა, კაი, ამას იქით სკივრში ჩავდებ. ეს რა ვნახე, თან გოლდის სახლი, ბიჭო. ამდენი ნათურა. საღოლ მაგარია ბრატ. ნახე რამდენი გოლდია. როცა დაგჭირდება ასე უცებ აიღებ რა, გერ მაინც. არაფერი არ მაქვს, სადაა ჩემი ეს გატეხილი წერა აქვე. ასე აიღებ რა, უცბად დაგჭირდება. აუ, არა ჩავარდება ეს ქვევით კიდე, კაი, რო არ მოვტეხე. შევინახავთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო და რა აღარ დაღამდა. კარგით, ვახ, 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 ქვევით ჩავდი. მოიცა, ჯერ არ დავასრულებ ვიდეოს. წავალ წყალში ხელპირს ჩამოვიბან. აი, წავედით. გერ ახლოს წყალი არის, სამწუხაროდ რკინები არ მაქვს რო ვიდრა დავკრაფტო. კაი, ჩავიბანოთ. აი, წყალში ხო არ აგდია რამე ვნახოთ მაინც. ერთხელ მეგობრებო, წყალში ვიპოვე ნეზერის ბლოკები. გავგიჟდი რა საცქვია. მოდი ამ ხეზე ავიდეთ და გადავხედოთ. კარგი, მოდი იმ ხეზე ავალ. ეს ნახეთ რა ვიპოვეთ მეგობრებო დღეს ვიდეოში. კარგია ვიდეოში რო ვიპოვე. აქ რანაირად ავიდი ახლა. არც ბლოკები მაქვს წამოღებული, აგერ ავიღებ. რამოდენიმეს ავიღებ. სამი ცალი მეყოფა ალბათ. არ მყოფნის. კარგით, ესენი აღარ გვინდა. მეგობრებო, რაები ვნახეთ დღეს. აი, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 1000 ლაიქს იმსახურებს, ნუ მართალია, ბევრი არის ჩემი არხისთვის, მაგრამ ისეთი რამეები ვნახეთ, აი არ ვიცი. პროსტა აი ოქროებით სავსე ისა რა ქვია, სახლი და შიგნით კიდე სკიურში დაიმონდები. კარგით მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. ჩვენ დაგიბრუნდებით მომავალ ვიდეოში და როცა ეს ვიდეო 100 ლაიქზე ავიყვანოთ, მოდი. როცა ავა ეს ვიდეო 100 ლაიქზე და რავი 50 ნახვაზე გამოვა შემდეგი ვიდეო. დღესთვის სულ ეს იყო, აბა ნახვამდის.